ტყიბულის ხელოვნების სკოლაში ტრადიციული წლის საანგარიშო კონცერტი ჩატარდა, რომელიც საახალწლო განწყობას ატარებდა. ღონისძიებაში ჩართული იყო სკოლაში მოქმედი თითქმის ყველა განყოფილება, მათ შორის საფორტეპიანო და საორკესტრო, ვიოლინოსა და ფლეიტის კლასის სახით, ხალხურ საკრავთა ჯგუფები, საბალეტო, ვოკალური და გიტარის კლასები. შესრულდა 21 საესტრადო და კლასიკური ნომერი. პროგრამა განახლებული სახით წარმოუდგინეს მსმენელს ხელოვნების სკოლის მოსწავლეებმა, მათ შორის ახალბედა თუ უკვე კარგად ნაცნობმა სახეებმა. დარბაზი ადეკვატურად რეაგირებდა ემოციური შემსრულებლების გამოსვლის შემდეგ. საანგარიშო კონცერტს მუნიციპალიტეტის გამგებელი, ადგილობრივი თვითმმართველობის ორგანოთა წარმომადგენლები და ხელოვნების დარგის მუშაკები ესწრებოდნენ. ბავშვები იზრდებიან ძალიან შემოქმედებით გარემოში, ეტყობათ მათ გრაციოზულობაზე, ეტყობათ მუსიკის მოსმენის კულტურაზე. ძალიან კარგი პედაგოგიური კოლექტივია. მე დღეს მადლობა მოუხადე ამ კოლექტივს, იმიტომ რომ დავრწმუნდი, გრძელდება ეს ტრადიციები, მუსიკალური ტრადიციები. ძალიან ძლიერი მუსიკალური სკოლა იყო და ტრადიციები გრძელდება. მოწოდების სიმაღლეზეა დირექტორიც, ხელოვნების სკოლის დირექტორიც, მისი პედაგოგები და ნამდვილად საზეიმო საღამო იყო. მიესადაგებოდა შობა ახალწლის პერიოდს, რადგანაც ყველა ახლა დღესასწაულის რეჟიმში ვართ და გაგვილამაზეს ეს დღესასწაული, დაიწყო ძალიან კარგად. ახალწელს შეხვდებით უფრო დიდი ზეიმით და დღეს შემოქმედებით საღამო ჯილდო იყო ჩვენთვის ყველასთვის მორთმეული, რაც გაუკეთა ხელოვნების სკოლა. დღეს ჩატარდა წინა საახალწლო ღონისძიება, რომელიც მოიცავდა 21 ნომერს, 61 ნომრიდან აბსოლუტურად მუსიკალურში რომელი განყოფილებებიც არსებობს, ყველა განყოფილება მიიღო მონაწილეობა. მე მგონი ღონისძიება ლამაზი შედგა. ხელოვნების სკოლაში ჩატარებული წლის საანგარიშო კონცერტის ბოლოს აუდიტორიის თხოვნის გათვალისწინებით მუნიციპალიტეტის გამგებელმა რობიზო გვენეტაძემ, როგორც მუსიკალური სკოლის კურსდამთავრებულმა, მცირე იმპროვიზაციით როიალზე შოპენის ნაწარმოები შეასრულა და დარბაზის მკუყარი აპლოდისმენტებით დაიმსახურა.